ხშირად არ შევარდი თანამშრომლებებთან, თქვენ შეგესწრაფა, ამასთან მოგვიშერდა ესე რომ სამხედროებს მუშაობს სოფში. მე ვფიქრობ საქმე აქამდე არ უნდა მიეყანა სწორედ ხელისუფლებას და ჩვენ ნახეთ რომ თვითონ მოვლენების დროსაც არ ჩანდა არც საქართველოს პარლამენტის რომელიმე წევრი ან წარმომადგენელი, არც ადგილობრივის ეს არ შეიძლება. ეს მე ჩვენ გეგმის მისრითაც არის გამოწვეული, იმიტომ რომ ხელოცნებას ირჩევენ ხმას აძლევენ გენდასიით, გინდა მაჟორიტარად, ერთი კაცის ხათვით, ხო, ახლა და ყველანი მე იმას უყურებენ და იყურებიან იქით და ელოდებიან. თავის თავზე პასუხისგებლობას არავინ იღებს. ბოლო ეტაპზე, რა თქმა უნდა, სწორად იმოქმედა შინაგან საქმეთა სამინისტრომ, თვითონ სპეცნაზმაც, ადგილობრივმა პოლიციამაც და თვითონ მინისტრის ჩასვლაც მნიშვნელოვანი იყო, მაგრამ ყველა შემთხვევაში ხომ მე ამის მტკიცებას ვერ დავიწყებ. ეს ძალიან გავს პროვოკაციას და თვითონაც ამბობენ რომ პროვოკაცია და თუ პროვოკაცია მით უმეტეს რა, მეტი სიფხიზლე მართებთ მანამდე. ბათუმი არის ძალიან, როგორც ახლა ამბობენ, სენსიტიური ადგილი. ძალიან გზნობი არის, ძალიან ბევრი ინტერესები იკვეთება იქაც. ჩვენი მეზობლები ქვეყნების, ნუ მაგალითად თურქეთი, რუსეთი პირდაპირ, ხო? ეს ნებავთ ირანი, ნებავთ ჩვენი მეზობელი სომხეთია თუ აზერბაიჯანი. კიდევ ბევრი სხვა დასავლური ქვეყნების ინტერესებიც არის. ანუ დიდი ახსნა და განმარტება არ ჭირდება. მარტივი იმას თუ ახსოვს, ყველა პოლიტიკური მოვლენის დროს, აი ბოლო თუნდაც 30-40 წლის მანძილზე, თბილისი და ბათუმი რეაგირებდა ყველაზე აქტიურად პოლიტიკურ მოვლენებს. აი თუნდაც 18 წლის 14 აპრილზე, რა ენის საკითხი იყო, თბილისში იყო დიდი გამოსვლები და ბათუმში იყო დიდი გამოსვლები. პროტესტი იყო ყველგან პრაქტიკულად. მაგრამ ესეთ რასაც ქვია პოლიტიკური დატვირთვა თბილისში და ბათუმში ეძლევა განსაკუთრებით. ის კი არა მეოცე საუკუნის დასაწყისშიც კი ამხანაგის სტალინი ხო ბათუმში საქმიანობდა თბილისში და ბაქოში ძირითადად იქ. იმათ ესმოდა ცად იყო ეს მკივნეული ადგილები. ძალიან სერიოზული ამბავია, არ უნდა ჩაიაროს ასე მარტივად ამას. ან ნუ ამბობენ რომ პროვოკაცია, ან და ვიცოთ მე რამდენად შეიძლება მოხდეს ეს ამბავი, რომ აი პროვოკაცია, მე ეს ყველაფერი გაივლის და არ ვიცით იყო ეს პროვოკაცია, არ იყო ეს პროვოკაცია. ეს ამ ხელისუფლების თვისებაა, უღონდ გადაატარო. და კიდევ უფრო წინ წამოიწევს ეს ადგილი, რომ ადგილობრივი არჩევნები მოდის. აი როგორიც გინდა არჩევნები იყოს, ხო, რაც გინდა საარჩევნო კოდექსი მიიღო, რეალურად ადგილობრივი თვითმმართველობა, ადგილობრივი ხელისუფლება არ არსებობს. ისინი ვერ წყვეტენ საკითხებს, მათ არ აქვთ უფლებამოსილებები, არც მასშტაბი აქვთ ისეთი. მარტივ მაგალითს მოგიტანთ, თვითონ აი სტატისტიკით ამბობენ, რომ ინვესტიციები ხდება მხოლოდ თბილისში და აჭარაში. არავინ უფიქრდება რატო, იმიტომ რომ აჭარაში, ნუ აი რაღაცა ფორმალური თვითმმართველობა მაინც არის და ინვესტორი რო დაელაპარაკოს, ხო? ეს რეგიონია და აზრი აქვს იქ ლაპარაკს ასე თუ ისე, ნუ მით უმეტეს თბილისში. დანარჩენებში არ ხდება. როგორ შეიძლება კახეთში მაგალითად ინვესტირება არ ხდებოდეს, მაგრამ რვა რაიონს უნდა ელაპარაკოს სალსალკე და იქნება ორი მომიჯნავე რაიონში აქ ინტერესი ადამიანს. ეს არის ძალიან სერიოზული საკითხი და აქ კიდევ მთავარი ეს არის პრეზიდენტის არჩევის წესი როგორი იქნება რა. აი მთავარი ინტერესი. არ შეიძლება ამით იყოს დაინტერესებული ხელისუფლება მხოლოდ. რეალურია სტრატეგიული ამოცანები და ინტერესები ქვეყნის არც კი დგას დღის წესრიგში. და მე კიდე აი დაბეჯითებით შემიძლია გითხრათ, რომ ეს წება რუსთავი ორი საქმის თავარია სტრასბურგიდან პასუხის, ხო? თუ ვინმე სხვა რამეს ეგუდა გასაკვირია. ისევ ისმის, რომ აი ჩააწყოს ვიღაცეებმა და ასე წარმოუდგენია ვინმეს, რომ ვიღაცეები ნაციონალური მოძრაობა იქნება თუ ვინმე სხვა ჩააწყობენ სადღაც რამეს. არ არის ასე ეს. ნებისმიერ შემთხვევაში მართლა ქონებრივი დავაა ფორმალურად. ნებისმიერ შემთხვევაში ყველგან და ყოველთვის ამას გაიგებენ, როგორც მედიის შევიწროებათ. დასავლეთს გულისხმობ. ნუ თუ არა და მაშინ ორიენტაცია არის ქვეყნები, აგრეთ ჩვენს აღმოსავლეთით და ჩრდილოეთით, სადაც ასეთი რამე პირიქით ბუნებრივია და მიესალმებია. ეს არის ცუდი სიგნალი ძალიან. ასეთი რამე არ ყოფილა. ეხლა ეს რო ხდება საფრანგეთში, პარიზის გარეუბნებში, მანქანების დაწვა, ქვების დაშენა, ნუ ეს ახლა ამას ისე ავიქვამთ ჩვენ. პირველად იყო ეს საქართველოში, არც ერთი დემონსტრაციის, მიტინგის, რაზგიდა მწვავე გამოსვლების დროს ასეთი ბარბაროსობა არ ყოფილა. და თვითონ იქ რასაც გაიძახოდნენ, თან სრულიად ის დაუმკიცებლად, ხო? იყო რა რაღაცას გვიძახიანო. ეს ძალიან გავს რაღაც შეკვეთილ სპეციალურად თემას, რომ გამწვავდეს ეს საკითხი. არ ვიცი, ხელისუფლების ადეკვატურობა, ადეკვატურობა რამდენად შეიძლება დაერკვას იმას, რომ ბოლოს რაღაც მოგვარდა ეს აბავში, შეიძლება თვითონაც ჩაცხრა,
ადეკვატური ხელისუფლება არის ყოველს გავს წალდიდობა რომ იყო ახლა და რომ მოხდა და არანაირი პრევენციული ზომები მიღებული არ იყო და მე ჩექმებში დადიოდნენ რომ აი ჩვენ ვხედავთ როგორ ესე იგი თავს ვიკავთ ან საქმის მოსაგვარებლად მე მგონია რომ თუ სერიოზულად არ მიხედავენ ამას არ გამოიძიებენ საჯაროს არ გახდიან რა იყოს იმდროში ამის საფუძველი გასაგებია რომ 200 ლარი თუ 100 ლარი ბევრია მართლა ადამიანებისათვის და წამდაუწყო ამით დაჯარიმება იგივე ეკონომიკური მდგომარეობასაც უკავშირდება ეს თვითმართველობაზე თუ არ ეფიქრებენ სერიოზულად თუ ამ კონკრეტული შემთხვევის გამოძიება არ იქნება მივანელი ბოლომდე და გაცხადებული ჩვენთვის ყველასთვის ასეთი რამ გამეორდება ბათუმში არა სხვაგან გარანტირებულად შეიძლება ითქვას ეს აჭარის უზენაეს საბჭო ბათუმის საქალაქო საბჭო ეს ხალხი სადიკო ის ხო მათი მოსახლეობა ამ ჩვენი პარლამენტარების სადიკო თუნდაც უმრავლესობიდან არა თელი ღამე იყო ესეთი თვითდინებაზე მიშვებული ეს ყველაფერი და პოლიციელების იყო ჩაღაზე იყო დამოკიდებული და ხა ჩვენი პოლიცია ღვთისწყალობით მე მგონია რომ ყოფილ საბჭოებში მართლა ყველაზე უკეთესია მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ პოლიტიკური ზღვარზე მყოფი საკითხები მან გადაწყვიტოს ეს არ არის მის საქმე ამიტომ ეს არის სერიოზული გაფრთხილება და თუ ვისაც ყურნი ასხედან სმენად ისმენს ამაც ახალი ვარცა უკითხავთ ამიტომ მოდი ვისაც რამის გაგება შეუძლია უნდა გაიგოს თუ არა და ის 4 წელიც არ იქნება რაც მათ თვითონ აი კანონით ეკუთვნით ფარმაცევტიკის კანონზე მიდეთ თქო ეს ერთი კვირა რჩევა იმისთვის რომ გადაწყვეტილებული იყოს და დაიწყო კონსულტაციები თუმცა უმრავლესობის წევრები არ ეხმოვებიან არ თანხმდებიან ყოველ შემთხვევაში საჯარო თანამონაწილეობენ ხერა ეს როგორ შეაფასეთ ამ პროცესს და რა გადაწყვეტილება შეიძლება იყოს პრესტიჟის თვითონ იმას თუ თანამშრომლობის სურვილი არ აქვს უმრავლესობა ძალიან უარყოფითად აი რა პრობლემაა რომ დასხდნენ დაილაპარაკონ რა უნდა თქვას ისეთი პრეზიდენტმა და რომც თქვას თუნდაც ვეტო დაადოს და ვერ დაძლევენ თუ რა იქნება ხო ძალიან ეს არის აი რაღაცნაირი უკადრისი ამბავია ეს აი რაღაც არ მესმის იმიტომ რომ გარკვეულ წილად ივანიშვილი თვლის რომ პრეზიდენტმა გადააქტო მოდი აი ესე ვთქვა ეგრე ლაპარაკობენ ეგენი ხო ჩვენი საქმე არ არის ეს ამბავი ძალიან თქვენ ახსენეთ პრეზიდენტს არჩევის წესი ძალიან მნიშვნელოვანია როგორ მომხდება თქვენ ეს უნდა არა ეხლა დავასეთ თქვენ რაღაც ანგარიში გაუწიეს ხო აზრს და რეალობასაც და სამართალსაც ეს პარლამენტი მარტივად დგას საკითხი არ არის არჩეული მაგ უფლებამოსილებით რომ პრეზიდენტი არჩევს ამიტომ სულ ცოტა ეს ახლა უახლოეს საპრეზიდენტო არჩევნები და თვითონაც თუ არ შეცვალეს ეს პოზიცია კინკლაუბაში მაგის ძიდან მაგის ფარჟარის ძიდან იყო ეს ის ასოციაციის პოლიტიკური ხო რომ მაშინ ასე ვიზამთ მე ხო ეს რა არის რა ქვია მას ეს სახელმწიფოა პოლიტიკოსები არიან ეს პარლამენტის თავმჯდომარე ასე უნდა ლაპარაკობდეს თუ რა შეასაკო აი რა არის ეს თავის აგდებაა ეგ მეტი არაფერი რა პირდაპირ უნდა ვარქოთ ყველაფერს თავის სახელი და რა არის რა დაშავდება საერთოდ რა დაუშავებია რომ მე არა ვარ ხო სიმართლეთ არ დამიჭერია ხარი მისი პრეზიდენტის კანდიდატურისთვის დადიოდა ივანიშვილი და იძახოდა ევროპელი პრეზიდენტი იქნება და თუ 60%-ზე მეც არ მიცემს თო მე ვარაფერს არ გავაკეთებ გავსოთ ხო შანტაჟი აი ჯინას დავსახელდი მაშინ სიმართლეთ და სხვა კანდიდატს დაუჭერი მხარი ამ მსგავსებას რო უსმენდი ესე რომ ლაპარაკებოდა კაცი თავის ქვეყანას მე ივანიშვილს გულისხმობ ხო ხო და ეხლა ეს გახთა არ მოსაწონი რომ სასახლეში გადავიდა მეტი რამე ვიცით ჩვენ ამ გარეთ რამე შეარწყინა საქართველოს ან შიგნით რამე ისეთი მიუღებელი ჩაიდინა ან მეცხრე რაღაც სექსთან დაკავშირებით თქვა რაღაც უხერხული ფრაზა აყვა ისიც ფეხის ხმას მაშინ ნუ ეს ადამიანია და რა მოხდა და არაფერი არ დაშავებულა მაგით მე მეცაც გეტყვით მარგველაშვილი მაგრამ უცხოეთში ვაკვირდები იქცევა ისე როგორც პატარა ქვეყნის პრეზიდენტი უნდა იქცევდეს არც ლაკუცობს და არც იბრიქება რა აი უხეშად რო ვთქვა ჩვენ ჯეს ხოლმე ეს ამბავი აი ეს ადეკვატურია ძალიან და გარკვეულ სიმპათიას იწვევს ისე და ეს ქვეყნისთვის კარგია ცუდი არ არის და შეგნეთ ახლა რა პრო აი ესე ვაჭრობა შეიძლება არჩევის წესით პირდაპირ თუ შენ თუ ცუდად მოიქცევი ესე იგი პარლამენტის მიერ იქნება პრეზიდენტის არჩევა შენ თუ კარგად მოიქცევი არ იქნება პარლამენტის მიერ არჩევა და პირდაპირ იქნება რა უბედურებაა ესა პარლამენტის სამართლებრივი კანონებზე ხერე თუნდაც განითვალისწინოს ხელის თუმის გადათხოვება თუ არა იმიტომ რომ თუნდაც გუშინგელი განცხადებოდა ისე რომ
განკლების მინისტრის დიახ. განსხვავდება რომ სამწუხაროდ მეტად დასრულდება ეს ეს გადაწყვეტილება ისიც თქვა უკარას გავს და ასევე ჰიდროსკოლაშის ადვოკატის შესაძლებლობა წოდება ის რომ მან მიმართა საკონსტიტუციო სასამართლოს საკითხების უფლების დაცვის მომ ქიბერხავაში ასაკლებში ლაპარაკებს ჯობია რომ მე მგონია რომ მისმა ფრაზამ რომ სანამ სააკაშვილი საფრთხე არის მანამდე ამის რუსთავიორის ამათ ხელში დარჩენა არ შეიძლება ალბათ ნუ რა თქმა უნდა მივიდოდა იქა და თქვენ ხო გესმით ხო ფილმებით მაინც ვიცით ამათ მე მგონი არც ფილმებით არის ცია დასავლური სასამართლოები იქ საკმაოდ ხშირად არ მისდევენ კანონის აი ასოს ზუსტად და მას განეხილავენ ყოველ მოვლენას და საქმეს რაღაცა კონტექსტში, საზოგადოებრივი ცხოვრების გნებას, პოლიტიკურის. არ არის ეს ჩვენ რა ვაკეთებთ. ხო, მოსამართლეების სასამართლო ეს ზეგავლენები ხდება ყველა შემთხვევაში. ყველა უნდა იკავებდეს მას, მაგრამ ისინი ადამიანები არიან, ხო? უნდა გაითვალისწინონ, თუ არ გაითვალისწინებს სტრასბურგს, მაშინ გაითვალისწინონ რუსეთის დუმის გადაწყვეტილებები. აი, მით დამთავრდება ეს ყველაფერი. ماشي. ну ხო მათი არჩევანია, მაგრამ ამ ქვეყნის არჩევანი ეს არ არის. მე მესმის, რა თქმა უნდა, რომ ამ თავრობას, ამ ხელისუფლებას უგოდათ მისი რეალური მართვის მეთაურობით სააკაშვილის ფონზე, რომელიც აი ხანდახან ობიექტურ პრობლემებს ამატებდა სუბიექტურ პრობლემებს, ხო? გამონათქვამებით, მოქმედებით, რომლებიც ის არანაირი აუცილებლობა არ იყო. ამ ფონზე მეორე უკიდურესობაში გადავარდა რომ მოდი დავუთმოთ ცოცხალ რაღაცეებს. დავუთმოთ ის რომ არ შევიძენთ საჰაერო თავდაცვის სისტემებს, დავუთმოთ ის რომ თქვათ გასპრომთან დავდებთ მათთვის ხელსაყრელ შეთანხმებას. რაღაცა მომენტამდე ეს ამბავი ამართლებდა, ნამდვილად უნდა თქვა და მე ვამბობდი ამას რომ თუნდაც აი თქვენთან აქ, ხო? რომ ნუ მაგალითად რუსეთმა აიტანა და არც ისეთი რეაქცია არ ქონდა. პრაქტიკულად არანაირი ევროასოცირების შეთანხმებას უკრაინას ლისბასად დაუჯდა, ნახეთ ხო? თქვათ იგივე ვიზა ლიბერალიზაციას ევროპასა ჯიბრება მე შემოვიღებ. ახლა გამოროთდა და არა სანამ დიპლომატიური არ დამყარდება, დიპლომატიური როგორ დამყარდება ხო ოკუპირებულ მაოკუპირებულ ქვეყანასთან, არა? ასე თუ ისე აიტანა ნატოს საწვრთნელი ცენტრის გახსნა. იტანს იმასაც რომ ჩვენები ავღანეთში ბიჭები რომ მიდიოდნენ ჩვენი ჯარისკაცები ისინი გერმანიაში გადიოდნენ წვრთნას და ეხლა აქ სკეთდება ეს სკოლა. რა თქმა უნდა ნატო მოიწევს, ეხლა თავს ხარ ვიტყუებთ. და კეთილია უნდა იფიქრო, თუ ასე მოიქცევია, ახლა არც აფხაზეთი, არც ცხინვალი კიდევ ეს რაღაცა პრეტენზიები აქეთ ჩვენ და მიექნებათ. ბოლოს და ბოლოს ეს ამბავი მაშინ ასე თუ ჯინაზე იმოქმედებენ ჩვენ ჯინაზე. აი ეხლა უკვე აღარ ამართლებს ეს.